სერვის ხმა იგვიანებს თავზე გადაგვიანეს ვენავინ მომი შუშებს იმიანებს გმირებმა რაციონებს ლუმიდგენ რაციონებს და გამსგავსე ზომბებს და დაშინებულ ჩმორებს ომის შიშით ვირთხარ სოროში შემძრავ მონებს შიგვახრია ნაცარს გეთხვი არ მაქვს სხვა მიცა სხვაცა რომ დავდგეთ მარცთან და რაც მაქვს არის თავისუფლების წმენა დიდი რომელსაც პროპაგანდით მელიქიძე გამოხიზდი დაფიქდი და გაიაზრე ვის უშვებ შენ სახლში და არ უნდა აგვერიოს მტერი მეგობარში სამშობლოსაც გულზე Ta, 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 ta